დღევანდელი შეხვედრა იმართება სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციისა და მოსწავლეთა დამოუკიდებელი კავშირისთან თანამშრომლობის ფარგლებში. ჩვენი მიზანია მოსწავლეებისათვის შევქმნათ კიდევ უფრო მეტად შემოქმედებითი გარემო. მათ აქვთ რამდენიმე შემოთავაზება, კერძოდ ბანაკები, სტუდენტური პარლამენტი და სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაცია აქტიურად მიიღებს მონაწილეობას ამ პროექტში. Და იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი სასიამოვნო იქნება დევნილი მოსწავლეებისათვის. მოგიწოდებთ, პირველ რიგში ისწავლოთ.